მოგესალმება. დღეს უნდა გაჩვენოთ, რაც ჩემმა ვიტარა ბიძია ჩემმა პოლონეთში. მე მგონი ყველა თვალის იგია და არ ვიცი რა. იმედია კაი რამე არის რა. კაი, პირველი დავიწყოთ და სამი ერთნაირი რაღაცაა, უბრალოდ სხვანაირებია. ეს არის თვალისა და არის ზუსტად აი ამნაირი ლამაზი ფერის. ზოგიერთში კოსმეტიკებში ვერ ვერკვევი და ზუსტად ასე გეტყვით, რომ ეს თვალისაა. ეს პირველი. მეორე არის ასეთი ფაურის color up. ეგეც თვალის ჩრდილი ფაური, აქაც აწერია ფაური და აი აქ შიგნითაც. ხო, აი აქა. და ესეცა ფაური, მაგრამ ესაა განსხვავებული. იმიტომ რომ შეხედეთ, ეს ასე არა ერთმანეთში. აქ არის იგი და თუ გინდათ თეთრი წაისმევთ, აი აგერ თეთრს, თუ გინდათ მწვანე წაისმევთ მწვანეს, თუ გინდათ მუქი მწვანე წაისმევთ მუქი მწვანეს და ეგეც არის ფა4 color. ფა2. მოიცა, ეს რა ბრენდია? და ვერ წავიკითხე რა. ისეთია. შემდეგი არის თვალის ჩრდილი ეგიც. ესეთი ლამაზი იგი მოყვება და ესეთია თვალის ჩრდილი. ეს არ გეგონოთ, ეგ ეს უნდა იყოს ჩადებული. და მეორე კიდე თვალის ჩრდილი. მარტო თვალის რაღაცებია. და პაპა, აპ, ვერ ამოვიღე. აი ესეთია. ძალიან მომწონს. და გარედან ეგიც მომწონს. შემდეგი, ეგიც არის თვალის ჩრდილები, ოღონდაც ესაა, მოიცა სულ ეს არის ბზღვიალა, მაგრამ და არის ეგიც თვალის იგი. შეხედეთ, აი ასეთია, ოღონდაც ეს არის ის, რა ქვია, ბჟღვიალა. შემდეგი კიდე თვალის რაღაც კიდე და ეგიც ბზღვიალა, ოღონდაც ცოტა ერთ ფერში. გითხრათ რა, მარტო ერთი თვალის რაღაცები და რა ვიცი. მეც ჩავდოთ. ერთი წამით, ერთი რაღაცა დამავიწყდა და მოვიტანე. კიდე მაქვს აი ესეთი კონტური, აი, კუკუღმა ავაზრე თავი. ესეთი კონტური იასამნისფერი. რაღაცნაირია რა. და ბზღვიალები, თვალის ბზღვიალები, ამაზე ვოცნებობდი და კიდევაც მაქვს, აი. შემიძლია აქ წავისვა, აქ ყველგან შემიძლია რა. და ეს იყო ჩემი კოსმეტიკა რა. მე ბევრ რაღაცას არ ვიყენებ რა. ტონალური ასეთები არა. მაქვს ესა, ესა. მაქვს ესეთი სამი თვალის ჩრდილი. მაქვს ბზღვიალა, კონტური, ოღონდაც არ ვიცი როგორ კონტურია. და ორი ბზღვიალა თვალის ჩრდილი. და კარგად, ჩემი კოსმეტიკა რაც ჩამომიტანა, ისინი გაჩვენეთ და დაგემშვიდობებით..